და გვერდება დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძე. ბატონო ამირან, საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ პასუხობთ ქრონიკის შეკითხვებს. ბატონო ამირან, როგორ შეაფასებდით აცრების ამ ტემპს, რაც გვაქვს დღეს ჩვენ ქვეყანაში? რა პროგნოზის გაკეთება შეგიძლიათ, იქნება მეხუთე ტალღა? აცრების ტემპი აგვისტოში დაახლოებით სამჯერ მეტი იყო დღიური აცრები, ვიდრე ეს იყო ივლისში. პირველი ხუთი დღე სექტემბრის დაახლოებით იგივე საშუალო გვაქვს, ანუ სადღაც 23000-მდე დღეში. ეს, რა თქმა უნდა, ცუდი არ არის, მაგრამ არც ის საუკეთესო, რაც გვინდა. იმიტომ რომ გვინდა ჩვენ რომ სექტემბერში და ოქტომბერში თუ შევძელით ყველამ ერთად დაახლოებით 1 000 000 აცრა გავაკეთოთ ყოველ თვიურად. ანუ ეს არის დაახლოებით დღეში 30000 აცრა მაინც. ამიტომ დღეს ამისთვის ყველაფერი არსებობს, ყველა მოცემულობა მხედველობაში მაქვს, რომ გამტარუნარიანობა დღევანდელი სისტემის არის დაახლოებით 40000, შეუძლია დღეში გაატაროს სისტემამ აცრა. ასაცრელი მასალის, ანუ ვაქცინების მარაგი საკმაოა, გუშინ ღამე კიდევ დამატებით 400000 დოზა ფაიზერის შემოვიდა ქვეყანაში. ჩვენ ასევე რეზერვიდან გუშინ გავხსენით პირველი აცრები სინოფარმზე, კვლავ რადგან გვაქვს დადასტურებული ინფორმაცია, რომ ამ კვირის განმავლობაში შემოვა დამატებითი დოზები სინოფარმის. იცით, რომ გვაქვს დაახლოებით 800000-მდე დოზა სინოვაკისა ქვეყანაში, ასევე დაახლოებით 20000-მდე დოზა ასტრაზენეკასი, ანუ არჩევანი არის 4 ვაქცინას შორის და სექტემბერში ყველაფერი უნდა გაკეთდეს. და სექტემბერში და ოქტომბერში თუ ჩვენ მინიმუმ 800000 აცრას, ანუ აგვისტოში ქონდა 715000, ანუ მინიმუმ 800000 და მაქსიმუმ 1 000 000 აცრას გავაკეთებთ, არა ადამიანს, არამედ აცრას, მაშინ დარწმუნებული იყავით, რომ ჩვენ სერიოზულად შევაკავებთ ქვეყანაში ეპიდემიას. ამიტომ კიდევ ერთხელ თქვენი ეთერით სარგებლობ და მოუწოდებ მოსახლეობას, რომ ყველა მუნიციპალიტეტში, ყველგან არის დღეს რამოდენიმე თითოეულში ამცრელი პუნქტები, არიან გამსვლელი ბრიგადები, არის მოძრავი ავტობუსები დიდ ქალაქებში, ხელმისაწვდომობა კიდევ მეტად არის გაზრდილი. ანუ ის, რაც გვაქვს ადგილები დღეს ასაცრელი, როგორც ჯავშნისთვის, ისე ჯავშნის გარეშე მისასვლელად, არ არის შევსებული. ამიტომ მოუწოდებ მოსახლეობას, რომ მაქსიმალურად ვისარგებლოთ, რადგან აცრებზე გადის მთავარი პანდემიის და ეპიდემიის ჩვენთან დამარცხების მთავარი გასაგებია. ბატონო ამირან, აქვე მინდა რომ ჩაგეკითხოთ, არის ამისთვის საკმარისი მხოლოდ აცრა და თუ კი იქნება მეხუთე ტალღა, შესაძლოა რომ აცრა იყოს სწორედ იმის წინაპირობა, რომ მეხუთე ტალღა არ იყოს ისეთი ძლიერი და ისეთი, ასე ვთქვათ, რთული, როგორიც აღმოჩნდა მეოთხე ტალღა? აცრა არის ერთ-ერთი მთავარი. დიახ. თუ იქნება კოლექტიური, ანუ საზოგადოებრივი იმუნიტეტი მოსახლეობაში და ჩვენ მივახცევთ 60% მოზრდილი მოსახლეობის, რაც ჩვენი მიზანია, უფრო ადრე, ვიდრე დეკემბრის ბოლოს, რაც გამიზნული, 60%-იან ნიშნულზე უფრო ადრე გავალთდე, ეს იმას ნიშნავს, რომ უფრო მეტი კიდევ აიცრება, რა თქმა უნდა, კუმულაციური, ანუ საზოგადოებრივი იმუნიტეტი არის მთავარი შემაკავებელი ნებისმიერი ტალღის. ან თუ ტალღა იქნა, ის იქნება ბევრად უფრო მსუბუქი და ადვილად ჯანდაცვის სისტემის და მოსახლეობის მიერ გადასატანი. მაგრამ რა თქმა უნდა, მარტო აცრა ამისთვის საკმარისი არ არის. ამისთვის აუცილებელია მეორე მთავარი იარაღის, ანუ პირბადის უპირობოდ გამოყენება ყველგან და სამწუხაროა, რომ ბოლო კვირაა, რომ პირბადის ტარების მაჩვენებელი 43%-ზე ჩამოვიდა, იმის მაგივრად, რომ 50-დან ის აგვეწია 80-90-ზე. მე ხშირად მომყავს ეს მაგალითი გუშინაც, გუშინ წინაც, რომ მხოლოდ პირბადის მაჩვენებელს თუ ჩვენ ავიყვანთ 95%-ამდე, დეკემბრამდე დავზოგავთ და გადავარჩენთ დაახლოებით 200-250 ადამიანის სიცოცხლეს. ისევე როგორც 1000 ორჯერადად აცრილი ადამიანი, ეს არის ერთჯერ ერთი გადარჩენილი სიცოცხლე. ამიტომ გავითავისოთ თითოეულმა ჩვენთაგანმა ჩვენი სამოქალაქო პასუხისგებლობა ამ ორი უმნიშვნელოვანესი იარაღის წინაშე, როგორიც არის აცრები და როგორიც არის პირბადის ტარება. გასაგებია.
ასევე ის, რომ თავი უნდა შევიკავოთ მაქსიმალურად ყოველგვარი დიდი თავხრილობებისგან, განსაკუთრებით სუფრებისგან, იმიტომ რომ სწორედ კვების დროს ხდება ერთ-ერთი მთავარი ბუსტერი არის იქ შექმნილი სიტუაცია გავრცელების ინფექციის და რა თქმა უნდა დისტანცია და სანიტარული წესრიგი, რაზეც ხშირად საუბრობთ. აი ეს ხუთი მთავარი თუ იქნა დაცული, რა თქმა უნდა, მეხუთე ტალღა თუ ასეთი იქნა, ის შედარებით მსუბუქი იქნება. გასაგებია, ბატონო ამირან, ბოლო პერიოდში გაჩნდა ცნობები კორონავირუსის ახალი, ეგრეთ წოდებული მიუ შტამის შესახებ, რომელსაც ენტონი ფაუჩის თქმით აქვს ერთგვარი მუტაციები, რომლებმაც შესაძლოა ვაქცინებისაგან შექმნილი ანტისხეულების დაცვას გვერდი აუარონ. ამას ამბობს ფაუჩი. აი რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ და რამდენად დიდი გამოწვევაა ეს ახალი შტამი ეპიდემიოლოგებისათვის? როგორ უნდა დაიცვას ქვეყანამ თავი ამ შტამისაგან? Ну, ჯერჯერობით ამ შტამის შესახებ ბევრი არ არის. ზოგადად ამ წლინახევრის უფრო მეტი წელიწადი და 8 თვის განმავლობაში, რაც პანდემია არის, ათასობით, ასობით და ათასობით ახალი შტამი გაჩნდა, რომელზედაც საზოგადოებას ინფორმაცია არ აქვს. ეს ვირუსი მუდმივად მუტირებს, ანუ განიცდის მუტაციას, ანუ ებრძვის მიკროსამყარო მაკროსამყაროს. ეს არის მისი თვითგადარჩენის ერთ-ერთი გზა და ერთ-ერთი, ვთქვათ, საშუალება, ანუ მუტაცია. მაგრამ ყველა მუტაციას არ აქვს საზოგადოებრივი ჯანმრთელობითი მნიშვნელობა. ანუ, როდესაც ის იწვევს უფრო ფართო ეპიდემიას ან მეტ სიკვდილიანობას და ასე შემდეგ. საზოგადოებრივი ჯანდაცვითი მნიშვნელობა მიიღო იმ ტიპის მუტაციებმა, როგორიც იყო ალფა, ბეტა, გამა, დელტა, აი ბრიტანული შტამი, სამხრეთაფრიკული შტამი, ინდური შტამი და ასე და ასე შემდეგ. ამიტომ ჯერ მიუ მუტაციის შესახებ და მიუ შტამის შესახებ ჯერჯერობით ბევრი ცნობილი არ არის. არც ის არის ცნობილი ეს, ვთქვათ, დღეს მომქმედი კლინიკაში გამოყენებადი 18 ვაქცინა, რაც მსოფლიოში გამოიყენება, მოქმედებს თუ არა ამ შტამზე. ჯერ ეს კვლევები ეს ახალია და არ არის ჩატარებული. მე დიდი იმედი მაქვს. მოგესალმებით, დღეს ტექნოლოგიები ისეა განვითარებული, რომ ამ შტამსაც შესაბამისი საპირწონე გამოუჩნდება. ვაქცინა, წამალი და ასე და ასე შემდეგ. ამიტომ გასაგებია, რომ ეს არის ბრძოლა მაკრო და მიკროსამყაროს შორის, მაგრამ დარწმუნებული ვარ, აქ ადამიანი გამოიმარჯვებს. გასაგებია, იმედი ვიქონიოთ, რომ გამოიმარჯვებს ადამიანი ამ შტამის წინააღმდეგ და ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენს განცხადებაზე, რომელსაც სხვადასხვა ინტერპრეტაცია მოყვა მედიაში. საკოორდინაციო საბჭოზე ექიმები ვართ უმცირესობაში, თქვით თქვენ შეზღუდვების ნაადრევად მოხსნასთან დაკავშირებით. ასევე განაცხადეთ, რომ პოლიტიკა უფრო მაღლა დადგა ეპიდ სიტუაციასთან შედარებითო. რას გულისხმობდით, რომ განგვიმარტოთ, ბატონო ამირან? Ну, ეს გუშინდელი ჩემი პალტრანეუსთან ინტერვიუდან არის მოღებული. ის, რომ უმცირესობაში ვართ, ეს და ნუ სამწუხაროდ ამ ჩემს დღევანდელ მასმედიაში და სოციალურ მედიაში ძალიან დიდი აჟიოტაჟი მოყვა და მე მოგეხსენებათ, ყოველთვის ვაცხადებ, რომ აბსოლუტურად აპოლიტიკური ადამიანი ვარ, ნუ არ მონაწილეობ პოლიტიკურ პროცესებში და არც პოლიტიკურ ინტერპრეტაციებს არ ვაძლევ არაფერს და სამწუხაროდ მისცეს ამ ჩემს გამონათქვამს პოლიტიკური ინტერპრეტაცია, რაც, რა თქმა უნდა, არ მსიამოვნებს. ვაფიქსირებ კიდევ ერთხელ, რომ მთელი ჩემი საქმიანობა მიმართულია მხოლოდ და მხოლოდ ადამიანების და მოსახლეობის ჯანმრთელობისადმი და არავითარი პოლიტიკა აქ არ არის. იქ იყო ნათქვამი, რომ საკოორდინაციო საბჭო საკმაოდ დიდ მრავალრიცხოვანი ორგანოა და დიახ, ექიმები ვართ რიცხობრივ უმცირესობაში. ამავე დროს მე ყოველთვის ვამბობ, რომ საკოორდინაციო საბჭოზე ჩვენს, მოგესალმებით, საკოორდინაციო საბჭოში გარდა ექიმებისა შედიან ყველა სფეროს, ქვეყნის ყველა სფეროს წარმომადგენლები და ხელმძღვანელები. ამიტომ იქ ყველა გადაწყვეტილება მიიღება ფართო განხილვისა და კონსენსუსის წესით. გასაგებია, რომ ჩვენი ექიმების ყველა რეკომენდაცია არ ხდება ხოლმე მათი გათვალისწინება, იმიტომ რომ იქ კარგად იზომება, იწონება თითოეული რეკომენდაციის სოციალური, ეკონომიკური, ფისკალური სხვა ეფექტები და შესაბამისად მიიღება ხოლმე გადაწყვეტილება. ამიტომ ის, რომ ეხლა ექიმებს ჩვენ ყველაფერს არ დაგვიჯერებენ და ყველა ჩვენი სიტყვა არ გათის იქ, რა თქმა უნდა, ეს ანაბანა.
ამიტომ ამას ძალიან გთხოვთ, ნუ მისცემთ და ნუ მიცემენ რა პოლიტიკურ ინტერპრეტაციებს. ხას უსვავ, რომ მე არავითარ პოლიტიკურ განცხადებებს არ ვაკეთებ და არ ვერევი ამ პოლიტიკაში. ერთადერთი რაც თქვი გუშინაც, რომ სამწუხაროდ ეს პანდემია იმის მაგიურად, რომ ჩვენ შეგვაკავშიროს და ერთიანი პასუხი იყოს, იმიტომ ხშირად ვიმეორებ, რომ ეს არის ზეპოლიტიკური საკითხი. ზეპოლიტიკური საკითხი ყველასთვის დღეს, პოზიციისთვის, ოპოზიციისთვის, პანდემია ერთია, დიდი გამოწვევა და ერთად უნდა ვებრძოლოთ და არ უნდა იყოს, რომ შენ ეს რატო ვერ გააკეთე, შენ ის როგორ ვერ გააკეთე და ასე და ასე შემდეგ. ეს იყო მთელი ჩემი ნაწილობრივი ინტერპრეტაციის. და ამავე დროს თუ პოლიტიკურად ჩათვლიან, მაგალითად მე გუშინაც იმის წინაც მოუწოდე პოლიტიკურ პარტიებს, რომ როცა ახლა შეხვედრებია, როცა წინა საარჩევნო კამპანია, ყველამ თავისი წინა საარჩევნო კამპანია და შეხვედრები დაიწყონ იმუნიზაციით, აცრით, ვთხოვემათ, რადგან ხას უსვავ, რომ დღეს ქვეყნის განვითარების მთავარი ეპიდემიის შეკავების და ქვეყნის ეკონომიკური განვითარების, ქვეყანაში სიმშვიდის მოტანის მთავარი გზა გადის აცრებზე. აი ეს იყო ჩემი პოლიტიკური მოწოდება ყველა სადმე. თუ ამას ვინმე პოლიტიკურ მოწოდებად ჩამიტვლის, ეს საზოგადოება. გასაგებია, დიდი მადლობა, აცრას არ აქვს ალტერნატივა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ჯანმრთელობას გისურვებთ. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძე პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს.